Მოკლედ დაგიბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლობა, შემოგიერთდით გადაცემა შუადღე ქუთაისშიც გრძელდება და დაგიბრუნდით სტუმერთან ერთად, როგორც აღნიშნეთ, დღეს 25 თებერვალია საბჭოთა ოკუპაციის დღე, ასე რომ გადაცემის სტუმერს წარმოგიდგენთ, ალბათ ლოგიკურად მიხვდებით თუ რა მოვლენები უნდა გავიხსენოთ და ვის უნდა მივაგოთ პატივი. მოკლედ გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი მალხაზ მურუსიძე, ისტორიის დოქტორი, გელათის სასულიერო აკადემიის ასოცირებული პროფესორი, ბატონო მალხაზ, შუადღე მშვიდობისა. ძალიან მიხარია რომ ჩვენთან ერთად ხართ. არ შეგაშინათ ამინდმა. ისტორიული მოვლენა, რომელიც აუცილებლად უნდა გავიხსენოთ, პატივი მივაგოთ იმ ადამიანებს, ვინც თავიანთი სიცოცხლე გასწირეს სამშობლოსთვის და სწორედ მათი დამსახურება ალბათ ეხა რო აქ სხედვართ და შესაბამისად მოდით შევუდგეთ ხო გადაცემას. მიხარია კიდევ ერთხელ რომ ჩვენთან ერთად ხარ. მოგესალმებით და ბედნიერ დღეს და ნაყოფიერ სამუშაო კვირას გისურვებთ. გაიხარით. უღრმესი მადლობა დღევანდელი დღეს სტუდიაში მოწვევისათვის. თავისთავად ცხადია დღეს არის ძალიან დიდი ტკივილი და ტრაგედიის დღე, თუმცა არ შემიძლია არ დავიწყოთ ჩემი საუბარი თავიდან იმით, რომ დღეს არის ასევე ივერიის ყოლაწმინდა ღვთისმშობლის ხატის ხსენების დღე, ქართველთათვის უდიდესი დღე არის. თავისთავად ცხადია ცალკე სასაუბრო თემა, რატომ ანც და მაინც აი ამ დღეს ასეთი ტრაგიკული მოვლენა მოხდა და ეს არ არის საქართველოს ისტორიაში ერთჯერადი ფაქტი, აი თუნდაც რატომ ანც და მაინც 27 სექტემბერს ჯვართამაღლების ბრწყინვალე დღესასწაულზე სოხუმის დაცემა, თუმცა ეს რა თქმა უნდა ცალკე საკითხი არის. დღევანდელი დღე როგორც ყველამ ვიცით, ეს არის დიდი ტკივილი დღე, რამეთო სწორედ გავიხსენოთ რა მოხდა 1928 წლის წინ 1921 წლის 25 თებერვალს მცირე ერთამ ჩაგვრელმა რუსეთმა კვლავ მონობის უღელი დაადგა ქართველ ხალხს. ეს სიტყვები წმინდა ამბროსი ხელაიას ეკუთვნის მაშინდელ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს და ალბათ ყველაზე კარგად გამოხატავს აი ამ მოვლენის ტრაგიკულ არსს. თავისთავად ცხადია, ხომ მეკითხარით რომ 98 წელი გავიდა მალბეთითი დღის შემდეგ ჩვენ ვიხსენებთ და ყოველთვის გავიხსენებთ ამ მოვლენას, თუმცა მნიშვნელოვანი არის რომ ჩვენ გავაკეთოთ სწორი ანალიზი და გამოვიტანოთ შესაბამისი დასკვნა, რატომ მოხდა, რატომ მივედით აი ამ ტრაგიკულ მოვლენამდე, შეიძლებოდა თუ არა მისი თავიდან დაშორება, იმიტომ რომ ისტორიას როგორც მოვიხსენებათ, სწორედ მაშინ აქვს და მხოლოდ მაშინ აქვს ფასი თუ ის ამავე დროს ხვალინდელი დღის მასწავლებლად და ასე ვთქვათ გაკვეთილის მომცემად გამოგვადგება. მაგრამ ეს ტრაგედიები რომ გვესწავლათ ბატონო სწორი პოლიტიკა გვეტარებინა და დღესაც არ განვიცდიდათ რუსეთის რეპრესიებს. სამწუხაროდ ქართველებს გვჩვევია აი ამ ისტორიის გაკვეთილების უგულებელყოფა. და ჩვენ ვერ გამოვიტანეთ სათანადო დასკვნა ამის თვალნათლივი მაგალითი თუნდაც 91-92 წლების ის ტრაგიკული მოვლენები არის, მაგრამ ეს კიდევ ცალკე სასაუბრო თემა არის. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ 1921 წლის 25 თებერვალს, აი რა მოხდა, რა მოვლენები უძღვოდა წინ, თავისთავად ცხადია ეს კულმინაცია 25 თებერვალამდე კი ბატონო. ნუ ყველაფერი რა თქმა უნდა დაიწყო იმით, რომ 1917 წელს რუსეთში მოხდა რევოლუცია, მეფის მთავრობა დაემხო და რუსეთში მოვიდა დროებითი მთავრობა, რომელიც უუნარო აღმოჩნდა და ამ უუნარობამ სამწუხაროდ უკვე 1917 წლის შემოდგომაზე ოქტომბერში ბოლშევიკების მოსვლა, ბოლშევიკური ხელისუფლების მოსვლა განაპირობა. მაშინდელმა ესე იგი ბოლშევიკური ძალა საერთოდ იმდენად აი არაპროგნოზირებადი და მხეცური ძალა იყო, მოდი ესე ვთქვათ, შეიძლება ითქვას და არაპოპულარული სხვათა შორის, რომ მსოფლიომ წაუყრა მაშინ იმ იმედით, რომ ეს დროებით რაღაც მოვიდა როგორც მანამდე დროებითი მთავრობები და შეიცვლება, მაგრამ სამწუხაროდ აი ეს წაყრუება 70 წლიანი უბედურება დაუჯდა მსოფლიოს. და აი მაგრამ რის თქმა მინდა, ნუ ბოლშევიკებს ძალიან გაურთულდათ მდგომარეობა მაშინდელ რუსეთში და ამიტომ დროებით ისინი შეუგნენ იმას, რომ დაკარგეს კონტროლი რუსეთის ყოფილი იმპერიის ტერიტორიებზე, მათ შორის საქართველოს და ამიერკავკასიაზე და იცით თქვენ ალბათ ჩვენმა მაყურებელმა, რომ 1918 წელს საქართველოს გამოაცხადა დამოუკიდებლობა. ნუ თავისთავად ცხადია ხა როგორც საქართველოსთვის, ქართველი ერისთვის, ასევე რუსეთისათვის და მსოფლიოსთვის არ იყო დასამალი, რომ ეს ტერიტორია იყო, ასე ვთქვათ, რუსეთის
რუსეთის გავლენის სფერო და რadzანაც არ უნდა მოსულიყო რუსეთში, ხა ეს იქნებოდა მეფის მთავრობა, მე შემდეგ და უშუალოდ იქ დენიკინი, ვრანგელი თუ ბოლშევიკები, ისინი ყოველთვის შეეცდებოდნენ აი ამ დაკარგული გავლენის აღდგენას და ადრე თუ გემოაკითხავდნენ ამიერკავკასიას და საქართველოსაც. ამიტომ თავისთავად ცხადია საქართველოს დემოკრატიული მთავრობა ვალდებული იყო ყველა ღონისძიება და ზოგადად არა მარტო დემოკრატიული მთავრობა, მოსახლე ქართველი ერის ვალდებული იყო რომ აი ყოველნაირად მომზადებული იყო იმ ტრაგიკული დღისათვის, რომელიც სამწუხაროდ 1921 წელს დადგა, კი ბატონო. ეხლა ჩვენ საუბარი დავიწყეთ იმით, რომ რა მიზეზებმა განაპირობა, ხო? აი თუ დავწნახავთ, ესე ვთქვათ, თელ მიზეზთა კომპლექსს და დავალაგებთ, დავინახავთ, რომ ერთადაც საშინაო და საგარეო პრობლემების ურთიერთგადაჯაჭვის შედეგი იყო აი ეს ტრაგედია. რა უნდა ყოფილიყო სწორი პოლიტიკა, ბატონო? რა უნდა ყოფილიყო? კი ბატონო, სწორი პოლიტიკა პირველ რიგში ის იყო, რომ როდესაც შენ ასეთი ძლიერი ჩრდილოელი მეზობელი ყავს და რომელიც ხო იცი რომ გიპირებს დაპყრობას და აი ახლა არათუ იცი უკვე 1920 წლისათვის, როდესაც რუსეთმა ასე თუ ისე მოიგერია საფრთხეები, ეს იყო დასავლეთიდან პოლონეთის ინტერვენცია, იქ სამხრეთით ვრანგელის, დენიკინის არმიების შემოტევა, უკვე დასვა დღის წესრიგში ამიერკავკასიის გასაბჭოება. აი 1920 წლის გაზაფხულზე, აპრილში მათ აზერბაიჯანი დაიპყრეს და გაასაბჭოეს. 20 წლის შემოდგომაზე დეკემბერში სომხეთი გაასაბჭოეს. თავისთავად ცხადია და თანდათელი არის რომ ხვალდაზე უკვე საქართველოსაც მოაკითხავდა, კი ბატონო. უფრო მეტიც, აი საქართველოს დაზვერვას ხელთ ჰქონდა აზერბაიჯანში დისლოცირებული მე-11 წითელი არმიის გენერლის ჰეკერის დაშიფრული გეგმა, სადაც დაწმილებით იყო საუბარი, რა ძალები ჭირდებოდა საქართველოს დაპყრობას. ნუ ახლა უკვე დასკვნა გამოსატანი იყო, ხო? თუ მანამდეც არა. მიუხედავად ამისა, აი მთელი რიგი მოვლენების განხილვის შედეგად ჩანს, რომ საქართველოს მთავრობა ვერ მოვიდა გონს. არც მეტი, არც ნაკლები 1920 წლის შემოდგომაზე, როდესაც უკვე აი რეალური არის ინტერვენციის საფრთხე, ისინი დემობილიზაციას აცხადებენ არმიას. შეიძლებოდა თავის აცილება, ბატონო მალხაზ? ალბათ შეიძლება თავის და ნაცილება. ახლა ცალკე თემა არის საგარეო ფაქტორი. დიდმა სახელმწიფოებმა, აქ არის საუბარი ევროპულ სახელმწიფოებზე, რომლის იმედიც ჰქონდა საქართველოს, ინგლისს და საფრანგეთმა გაწირა საქართველო და გაწირა კი არა, უფრო სწორი იქნება, რომ მათ პრაგმატული გადაწყვეტილება მიიღეს. პატარა საქართველოს გულისთვის დიდ რუსეთს არ აწყენინეს. ეს უნდა ცოდნოდა ქართველ პოლიტიკოსებს და სამწუხაროდ იცოდნენ კიდეც, ბატონო მალხაზ? თუ იცოდნენ, მაშინ აი ახლა როდესაც შენ არ გაქვს იმედი შენი ეგრეთ წოდებული სტრატეგიული პარტნიორების, მით უმეტეს სამხრეთიდან თურქეთია, რომელიც ასევე რუსეთის მსგავსად სულზე იყო, როდის შემოვიდოდა საქართველოში, ჩრდილოეთიდან ასეთი დიდი დამპყრობელი მოდის შენს წინააღმდეგ, მაშინ შენ თავისი უნდა გამოძებნო ის ძალები და შეიძლებოდა მოგამოეძებნა. სამწუხაროდ საქართველოს მაშინდელმა მთავრობამ, ჟორდანიას მთავრობამ ვერ გამონახა საერთო ენა ქართულ გენერალიტეტთან. ისეთ ბრწყინვალე სამხედრო წარმომადგენლებთან ჩვენი არმიისა, როგორც იყო გიორგი კვინიტაძე, გიორგი მაზნიაშვილი, აი უდიდესი ფიგურა ყავდა ხო გიორგი კვინიტაძე, რომელსაც როდესაც გაუჭირდებოდათ, მაშინ ეძახდნენ. იმიტომ რომ ესენი უფრო პარტიული პრინციპით უყურებდნენ აი ამ მოვლენებს და აფასებდნენ. ახლა გიორგი კვინიტაძეს უნდა თუ არ უნდა გიორგი მაზნიაშვილის, ალექსანდრე ჩხეიძეს თუ სხვა ამ დიდ კოჰორტას ქართული გენერლებისა, მათ რუსული სკოლა ჰქონდათ გავლილი, ეს ისტორიული რეალობიდან გამომდინარე იყო, ხო? ვიცით რომ რუსეთის იმპერიის შემადგენელი ნაწილი იყო საქართველოს წლების მანძილზე და იქ რუსული აღზრდა განათლება ჰქონდათ. მიუხედავად ამისა, როდესაც მოხდა რევოლუცია და დაბრუნდა ეს თაობა საქართველოში, ისინი თავითვე ჩადგნენ ქართული არმიის მშენებლობის სათავეებთან და იუნკრევზე მომუწევს დღეს საუბარი და სწორედ გიორგი კვინიტაძე და ეს პიროვნებები იდნენ ამ სამი სათავეში, მაგრამ ვერ გამოძიეს საერთო ენა, იმიტომ რომ გიორგი კვინიტაძე იყო პროფესიონალი, პრინციპული პიროვნება, რომელმაც იცოდა როგორ უნდა აწყობილიყო სამხედრო საქმე საქართველოში. რაც შეეხება მაშინდელ მთავრობას, მთავრობა უყურებდა როგორც გითხარით ინტერნაციონალური და პარტიული პრინციპებიდან გამომდინარე და შიში ჰქონდა მთავრობას, რომ მაინც ახლა ესენი რუსეთის გენერლები იყვნენ, რუსეთის არმიაში ნამყოფი და გადატრიალება ელანდებოდათ სულ.
გაურებული აი სამხედრო სფეროში გაურება ჰქონდათ, ახლა იყო პროფესიონალური ჯარი, რომელსაც როგორც გითხარით, გიორგი კუნიტაძე მეთაურობდა, გიორგი ნაზნიაშვილი და ქართველი პროფესიონალი სამხედრო, ამავდროულად იყო პარტიული ჯარი. ისა რა ქვია, სახალხო გვარდია, რომელიც სოციალ-დემოკრატებით იყო დაკომპლექტებული და ჯარი რაზე არის? ჯარი არის აგებული პირველ ყოვლისა დისციპლინაზე და წვრთნაზე და კარგ მომზადებაზე. ამას ჭირდება მომორჩილება, ხო, ზემდგომი ორგანოების და აი თუ პროფესიული ჯარი იგივე იუნკრები, ხო, სასწავლებელი ამ თვალსაზრისით გამორჩეული იყო, აი სახალხო გვარდია იმით განებიურებული იმით, რომ მას პარტია ფაველობდა, არანაირ წესრიგს და მორჩილებას არ იჩენდა. აი ერთ კურიოზულ ფაქტს გავიხსენებ, გიორგი კუნიტაძის მოგონებებიდან, რომ როდესაც ახლა თავარსარდალი არის და თავარსარდალმა უნდა გასცეს ბრძანება, ხო? და პროტესტი გამოთქვა სახალხო გვარდიის წარმომადგენელმა, რომ აი ასე ბრძანებას მოსცემთო, ჩვენ არა, აბა როგორ მოგმართოთო, გიორგი კუნიტაძე იგონებს და როგორ გთხოვთო, ასე მოგმართეთო და გიორგი კუნიტაძეს უთქვამს, რომ აი სამჯერ გავიმეორებთ, ხოლმე ზოგადად თქვენ შეასრულეთ. აი ეს ბრძანება, ხო, იმისათვის რომ გავიგოთ, რასთან კონდა საქმე, გიორგი კუნიტაძეს ორი მაგალითს მოვიყვან, როდესაც ცოტა ადრე საქართველოს სომხეთის კონფლიქტი იყო 1918 წელს და მიდის გაცხარებული ბრძოლა, თავარსარდალს აქვს იმედი, რომ აი ერთ-ერთი მაღლობზე დგას სახალხო გვარდია და ის ამას აკონტროლებს, მოდის ინფორმაცია, რომ სახალხო გვარდია მაღლობი დატოვა, ჩამოვიდა ღამით, იმიტომ რომ ყავის მირთმევა უნდოდა და როდესაც გაგზავნა კაცი გიორგი კუნიტაძემ და ითხოვს რა ხდება, რა მოხდა კაცო, ჩამოვედით დღეა საღამოს და დილით ავალთ ისევ ზემოთ და ახლა მეორე ესეთ ფაქტს მოგიყვანთ და რასთან გქონდა, აი რა განაპირობა, ხო ესე გიორგი კუნიტაძე ამბობს, იგონებს, რომ აი რაღაც განკარგულება გავეციროთ, ეს სამი ზარბაზანი ამ ადგილას წაიყვანეთო და წაიღეთო და აი ჩემ გვერდით იყო ამ დროს სამხედრო მინისტრი გიორგაძე, ეს სოციალ-დემოკრატების კაცი იყო, ხო, მათი დანიშნული და მომიბრუნდა და მეუბნება, ბატონო გიორგიო, სამი ზარბაზანი, რამდენი ქვემეხი არისო და ხა როდესაც ასეთ მდგომარეობა არის, თავისთავად ცხადია, რომ იქ სასულიერო შედეგს სამხედრო თვალსაზრისით ვერ მივიღებთ. და რა მოხდა, გავიხსენოთ რა ძალიან. კი ბატონო. ახლა მეორე ვარიანტი რაც არის, მეორე ვარიანტი რა თქმა უნდა ის არის, რომ ინგლისმა და საფრანგეთმა, რომელსაც უნდა დაეცვა, ესე ვთქვათ, საქართველოს უარი განაცხადა, ამას უფრო მეტი ძილვაჭრა საქართველოს საკითხით. აი მე პირველი მსოფლიო ომი 1918 წელს, როდესაც დაასრულა, ჩამოყალიბდა ერთა ლიგა. ახლა რა იყო ერთა ლიგა? ეს იყო იგივე გაერთიანებული ერების ორგანო, აი გაეროს წინამორბედი, რომელიც პრინციპი მისი იყო, აი საქართველოსთვის იყო ზერგამოჭრილი. მისი პრინციპი რა იყო, რომ აი პატარა ერები გაერთიანდებოდნენ ამ საერთაშორისო ორგანიზაციაში და ერთობლივი კოლექტიური ძალით აიცილებდნენ დიდი ერების ჩაგვრას, ჩაგვრას თავიდან. ხო და ზუსტად საქართველოსთვის იყო გამოჭრილი, ამიტომ საქართველოს გაგზავნა დელეგაცია პარიზის კონფერენციაზე და ითხოვა, რომ აი მიიღოთ საქართველოს ერთა ლიგაში, მაგრამ ახლა საქართველოს ერთა ლიგაში მიღება ნიშნავდა იმას, რომ თუ რუსეთი დაესხმებოდა თავზე საქართველოს და ეს აუცილებლად მოხდებოდა პრაგმატულად მოაზროვნე ევროპელმა პოლიტიკოსებმა იცოდნენ, მაშინ ომთა გამოცხადებით დაეწყოთ რუსეთთან და რუსეთთან ომი არ აუზარუნდება. კი და უფრო მეტიც, აი ინგლისის პრემიერ-მინისტრი ლოიდ ჯორჯი ვაჭრობას იწყებს პირდაპირ 20-იანი წლების ბოლოს საბჭოთა რუსეთთან. ინგლისისათვის ძალიან მიმზიდველი არის რუსეთის უზარმაზარი, ესე ვთქვათ, ეკონომიკური და ნედლეულის რესურსები, ხო და ახლა რუსეთმა რა თქმა უნდა ინგლისმა იცოდა ისიც, რომ რუსეთს თავის ინტერესები ჰქონდა საქართველოში და დღე-დღეზე უნდა მოაკითხოს საქართველოს და ამიტომ გავლენის სფეროები გაიყვეს ესე. 1920 წლის ბოლოს შედგა ეს შეთანხმება ინგლისსა და რუსეთს შორის და ამ მის მიხედვით საქართველოს და ამიერკავკასია ინგლისმა რუსეთის გავლენის სფერო დააღიარა. ხა მე მინდა ვთქვა, რომ კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გავუსვამო პრაგმატული მოსაზრებით ხელმძღვანელა ინგლისმა. ხა ინგლისის რა ინტერესები და კავკასიაში ბაქოს ნავთობი და ბათუმი, ხო? ბაქოს ნავთობი, ბათუმის. ახლა ამ დროს უკვე 1920 წლის გაზაფხულზე წაღებული აქვს აზერბაიჯანი, რუსეთს და ამას მოგვარდა წაართმევდა ინგლისი საბჭოთა იმპერიას და ამიტომ იძულებული გახდა დაეთმოს და სამაგიეროდ ცენტრალურ აზიაში მიიღო და ინდოეთში თავისუფალი მოქმედების საშუალება ინგლისმა და აი ერთა ლიგაში საქართველოს მიღებაზე ერთა ლიგაში უარი ეს იყო მკაფიო გზავნილი მესიჯი რუსეთისათვის, რომ ევროპა არ მოიკლავდა თავს თუ კი რუსეთი დაიწყებდა საქართველოს. კი ბატონო, აი მოვიდა ეს ტრაგიკული მოგვარდა ეს სიტუაცია, ესე ვთქვათ, რუსეთმა მოაგვარა საერთაშორისო ურთიერთობები, აქეთ თურქეთი, ხო? ქემალისტური თურქეთი, რომელთანაც სტრატეგიული პარტნიორული თანამშრომლობა ჰქონდა რუსეთის.
ეხლა სხვათა შორის აი ბაქოში, აზერბაიჯანში დაბანაკებული მე-11 არმია, რომლის ფაქტიური ხელმძღვანელი სერგო ორჯონიკიძე იყო ეს საქართველოს დამოუკიდებლობის მართლაც დემონი, ესე ვთქვათ, დეპეშას ტელეგრამაზე აგზავნიდა მოსკოვში და ითხოვდა საქართველოში შეჭრის უფლებას, მაგრამ ლენინიც და სტალინიც აი მათი ტელეგრამებში ხაზგასმით აფრთხილებდნენ, რომ საქართველოში შეჭრა უნდა მომხდარიყო საერთაშორისო ვითარებასთან შესაბამისობაში. და ეს მოგვარდა ეს ურთიერთობაც, მოიგერიეს პოლონეთიდან პილსუდსკის შემოტევა, იქ ვრანგელი, რომელიც ოპოზიცია იყო, ეს მეფის მომხრე გენერლები დაამარცხეს ბოლშევიკებმა. აზერბაიჯანი გასაბჭორდა როგორც გითხარით გაზაფხულზე შემოდგომაზე სომხეთი და 1921 წელს თებერვალში უკვე იანვრის ბოლოს უკვე რუსეთის ცენტრალური კომიტეტი იღებს გადაწყვეტილებას, რომ მისცეს მე-11 წითელ არმიას აუნთოს მწვანე შოქი საქართველოში შესაჭრელად და აი 11 თებერვალს ვიცით ალბათ ყველამ რომ შემოიჭრენ ესენი. აქაც სცენარი თუმცა 21 თებერვალამდე 11 თებერვლიდან რა ხდებოდა? აი ეს ხო ძალიან საინტერესო არის. სცენარი დაიდგა, ხარა მიუხედავად ამ პრობლემების მოგვარებისა, საბჭოთა რუსეთს მაინც არ აწყობს ესე პირდაპირ თქვას, რომ აი დაეწყო თავს დემოკრატიულ საქართველოს და დაიპყრო. მით უმეტეს რომ 1920 წლის 7 მაისს რუსეთს საქართველოსთან ხელშეკრულება ჰქონდა, სამშვიდობო ხელშეკრულება გაფორმებული, რომელთაც აღიარა საქართველოს დამოუკიდებლობა, მაგრამ ამას ახლა ამ ხელშეკრულებას თავის პლუსებთან ერთად როგორც აღმოჩნდა შემდგომში ბევრი მინუსი ჰქონდა. მოაბუნა საქართველოს ხელისუფლების ყურადღება და როგორც გითხრათ, მიუხედავად აი ამ ისა ყველაფრისა, მაინც არ უნდა რუსეთს ისე გამოჩნდეს, რომ თითქოს დაიპყრო. ამიტომ რუსეთმა დაადგა ესეთი სცენარი, არა ისტორია მეორდება, ხო? როგორც მაგალითად აფხაზეთთან და სამაჩაბლოსთან მიმართებაში. თითქოს აქ საქართველოში მოხდა მშრომელი მასების, მუშების და გლეხების აჯანყება, ესენი ხო მუშათა და გლეხთა მთავრობა დაასახებდნენ თავს. ხო და ესენი აჯანყდნენ საქართველოში, შექმნეს თავიანთი რევოლუციური მთავრობა, მაგრამ ძალა არ ყოფნით აი ამ ბურჟუაზიული მენშევიკური მთავრობის დასამარცხებლად და თხოვეს ძლიერი კლასობრივი დახმარება ბატონოჩემო მოძლიერ რუსეთს. ხო და სცენარი ასეთი არის. სცენარი კარგად თუ ცუდად გამოვიდა, მაინც დადგეს და სხვათა შორის ქონდა მაინც თეთრი ხაზები ამასთან რატომ ეხლა ესე იგი, როგორც გითხარით, სცენარის მიხედვით ჯერ უნდა აჯანყდეს საქართველოში მუშები და გლეხები. ამათმა უნდა შექმნან მთავრობა, რევოლუციურთა ეგრეთ წოდებული რევკომი. ამ რევკომმა მეორე უნდა თხოვოს დახმარება რუსეთს და იმას აუჩუქნება კლასობრივი გული ძმის მიმართ და გახოს ათოთი გული მოგზავნეს, მაგრამ ახლა როგორ მოხდა? ესე იგი 11 თებერვალს შემოიჭრა რუსეთი მე-11 არმია და ამათმა შექმნეს რაღაც შეკოწიწებული შულავერში იქ მთავრობისგან 15 თებერვალს ისა რა ქვია რევოლუციური კომიტეტი. და ეს რევოლუციური კომიტეტი ეს ყველა წევრი ამ დროს, რომელიც შექმნეს აი ფილიპე მახარაძე, მამია ორახელაშვილი, ბუდუმდივანი, მოსკოვში ლენინის განღებინებდნენ დავალებებს. ანუ რა მოხდა? იწინასწარმეტყველა ბატონოჩემო იმან, რა ქვია რუსეთმა და ბოლშევიკებმა იწინასწარმეტყველეს, რომ აქ აჯანყდებოდა მუშები და გლეხები, შექმნიდა რევოლუციურ მთავრობას და თხოვდა. ამ იწინასწარ შეიწრა, რა თქმა უნდა ეს იყო აი დადგმული სცენარის რაღაც ხარვეზი, მაგრამ რასიზმთ ახლა სამწუხაროდ ძალა აღმარცხნავდა. ახლა საქართველოს მთავრობის ასე ვთქვათ დანაშაული რა იყო? გიორგი კვინიტაძე, რომელიც აი უბადლო მთავარსარდალი თუნდაც საქართველოს სომხეთის კონფლიქტი გაუგრძელოთ, ამ დროს ესე ვთქვათ ჩრდილში ყავთ. გადაყენებული არის ეს, იმიტომ რომ ვერ გამონახეს საერთო ენა. თვითონ ჟორდანია წერდა, რომ აიო რა გვექნა კვინიტაძე ხუგიანი კაცი იყო, მაგრამ მეტი უკეთესი არ ყავდაო. ხო არ გიორგი კვინიტაძე არ იყო ის პიროვნება, რომელიც მათ ჭკუაზე ივლიდა. ის აკეთებდა იმას, რაც სამშობლოსთვის და სამხედრო საქმესთვის კარგი იყო. და რომ დაუჭირდათ კრიტიკულ მომენტამდე რომ მივიდა, მხოლოდ 7 თებერვალს მიმართეს დასახმარებლად და თხოვეს თელის ამბით, მაგრამ უკვე გვიან იყო. გადაშორი, როდესაც კვინიტაძემ შეისწავლა ეს ყველაფერი საქმე, მან თქვა ესეც საოცარი დასკვნა გამოიტანა, ჩვენ ომს წავაგებთ, მაგრამ უნდა ვიბრძოლოთ. და იბრძოლეს და ერთ-ერთი სახელოვანი ფურცელი რა თქმა უნდა და მე არ შემიძლია რა ხა დღეს ამას არ შევეხოთ ამას, ეს არის იუნკრების თემა, ხო? იუნკრების თემა. ეს იუნკრების მოდი რამდენიმე სიტყვით ისტორიასაც შევეხოთ. როდესაც თავისთავად ცხადია საქართველოს დამოუკიდებელი სახელმწიფო ჩამოყალიბდა, ერთ-ერთი უმთავრესი მიმართულება ეს იყო სამხედრო კადრების აღზრდა. ჩვენ სხვათა შორის ბრწყინვალე თავიდანვე მე ჩემს საუბრის შესავალში აღნიშნე, რომ ბრწყინვალე კადრები ყავდა გენერალიტეტის და ოფიცრობის თვალსაზრისით, მაგრამ სხვა საქმე იყო აქ ქართულ ტრადიციებზე, ქართული ცნობიერებით და სულისკვეთებით აღზრდილი სამხედრო თაობა და ამას ჩაუდგა სწორედ სათავეში გიორგი კვინიტაძე
ალექსანდრე ჭყიძეგენა უდიდესი პიროვნება ამ სულის ჩამდგმელი და 1919 წელს ჩამოყალიბდა სამხედრო სკოლა. იუნკრები, რომელსაც სადაც იმ წელიწადს 90 ასე ვთქვათ წოვლის მიღება მოხდა, ეს იყო ქართულ ნიადაგზე დაფუძნებული, რაც განსაკუთრებით თავად ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ აქ გარდა სამხედრო სფეროს და სამხედრო საგნებისა ისტორიას ასწავლიდა ივანე ჯავახიშვილი. და ქართულ ენას და მშობლიურ ენას და ლიტერატურას ვასილ ბარნოვი. სხვა რაფერი არ ვთქვათ, ესეც უკვე ალბათ საკმარისი კი ბატონო და თავიანთი სახელოვანი ფურცელი ჩაწერეს. იუნკრებმა ჯერ კიდევ 1920 წლის მაისში ჩაწერეს თავიანთი სახელოვანი ფურცელი საქართველოს სამხედრო ისტორიაში. 1920 წლის მაისში სადა პირველად, როდესაც საბჭოთა რუსეთმა საქართველოს დაპყრობა, როდესაც აზერბაიჯანი დაიპყრო და შემოიჭრა იქედან ესა რა ქვია ბოლშევიკების დივერსიული ჯგუფი, მაგრამ სწორედ იუნკრებმა აღკვეთეს ესა და პირველი დაღუპული იუნკერი სწორედ 1920 წლის მაისში იყო ესა მაყაშვილი, მიხეილ მაყაშვილი. რაც შეეხება ხა 21 წლის თებერვალს, იუნკრებმა მიიღეს დავალება, რომ მათ კოჯორ-ტაბახმელას მისადგომები უნდა დაეცვათ. ტერი მოდიოდა თბილისზე და თავარი იყო, რომ ეს თბილისის მისადგომები გამაგრებული იყო და იგონებს ნიკოლოზ მათიკაშვილი არის ესეთი იუნკერი, რომელიც შემდგომ უკვე ემიგრაციაში წავიდა და წყინვალე მოგონებები დაგვიტოვა. ეს იგონებს, რომ როდესაც გამოვდიოდითო ქუჩაშიო და წყობრით მივდიოდითო, ესე იგი დავინახეო ჩემი მასწავლებელი ვასილ ბარნოვი, რომელიც როგორ მდგომარედ გვაცილებდა და რას ფიქრობდა მისი სახე ბრავლის მეტყველი იყო. ალბათ თან განიცდიდა ამ საქართველოს ტრაგიკულ ბედს და თან ალბათ გულით სიამაყითებსებოდა, რომ ის აღზრდილებს სამშობლოს დაცვის სადარაჯოზე აგზავნდა და მოსახლეობას წინვალე ფურცელი ჩაწერეს. მიუხედავად იმისა, რომ თებერვალში საქართველო დამარცხდა და ბოლშევიკებმა დაიპყრეს ჩვენი სამშობლო, იუნკრები დაუმარცხებელი გამოვიდნენ ბრძოლის ველიდან. აი არაერთი წინვალე ისტორია ჩაიწერა, ერთ-ერთი არ შემიძლია რომ არ გავიხსენო შალვა ერისთავი, რომელიც იყო იუნკერი და მაშინდელი თბილისში განთქმული ფეხბურთელი და სპორტსმენი და არის ერთ-ერთი ეპიზოდი ესეთი, რომ აი ბოლშევიკების რიგითი შემოტევა დაახლოებით 20 თებერვალი არის, თუ არ ვცდები, თუ კარგად მახსოვს და ერთ-ერთი სიმაღლიდან ბოლშევიკების ტყვეებმა დაუშინა ქართველთა განლაგებას და ძალიან დიდ ზარალს აყენებდა და აი იუნკრებმა გადაწყვიტეს ნებისმიერ ფასად აეღოთ ეს მაღლობი და ყველაზე მეტი ფეხმარდი ეს შალვა ერისთავი იყო და მიირბინა და თავისი მკერდით გადაეფარა აი ამ ტყვიან ფქვევს ასეთი გვირების მაგალითები ძალიან ბევრი იყო. და აუცილებლად უნდა გავიხსენოთ ალბათ მარო მაყაშვილი. რა თქმა უნდა, მარო მაყაშვილი, რომელიც 19 წლისა წავიდა მოხალისედ და სწორედ აი დაჭრილი იუნკრებს ულიდა და ჩვენ ნამდვილად მოაღწია მარო მაყაშვილის დღიურმა საოცარ ეს არის ნამდვილად მე ვინატრებდი რომ ესეთი აზროვნების და ესეთი ცნობიერების მანდილოსნები და რა თქმა უნდა ყავს და საქართველოს სწორედ მისი სიძლიერე ამაზე დგას რომ მისი ჩანაწერები არა მარტო ფრონტის ჩანაწერები არამედ მანამდე აი როგორი პატრიოტი როგორი სულისკვეთების პიროვნება ის მამას უგზავნის ერთ-ერთი მოის მაგხსენდება წერილი რომ მამა არ იდარდო ჩვენ აქედან ჩვენები მაგრად ცხებენ ესეთი სიტყვებით და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ და ცირეოდენით კბილეული მაინც ახლა აი რომ საოცარი არის ის 19 წლის გოგოა ხო ბოლოს და ცირეოდენით კბილეული გამომიგზავნეთ ვინ თუ რა თქმა უნდა თუ შესაძლებელია ესე და ესეც საოცარისა და იცით ალბათ რომ მას ყუმბარის ნამსხვრევი მოხდა და დააკრძალეს ესეთი ხილაბანდით თავზე თეთრი ხილაბანდით წაკრული რომ და აი ერთ-ერთი ასეთი მოგონება მაქვს წაკითხული უკვე აღარ იყო 19 წლის გოგო ის იყო ეროვნული გმირი მარო მაყაშვილი საოცარი ესეთი ისტორია რა თქმა უნდა ჯამში იუნკერმა ძალიან დიდი როლი ითამაშეს მათ შეაჩერეს მტერი მაგრამ ახლა იმ საბედისწერო რა მოხდა საბედისწერო 24 თებერვლის ღამეს ხო ალბათ სანამ იარსებებს საქართველოს მანამდე იქნება ამის ჯაბას ამაზე ჯაბაასი
გიორგი კვინტაძემ მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ მას დაეცალა თბილისი და გამაგრებული პოზიცია გადაეტანა მცხეთასთან იმ საბაბით, რომ თავდაცვის ხაზი გაიწელა ძალიან. დაახლოებით 90 კილომეტრზე გადაიჭიმა ამ დროს თავდაცვის ხაზი კახეთიდან მანგლისამდე და რეალური საშიშროება იყო იმისი, რომ მტერი ადვილად გაარღვევდა აი ამ თავდაცვის ხაზს, იმიტომ რომ საკმარისი რეზერვი აღარ ყავდა გიორგი კვინტაძეს და მაშინდელ სარდლობას ესეც იმიტომ რომ აი ის სახალხო გვარდია იქნებოდა თუ სხვა ნაწილები უპასუხისმგებლობასაც იჩენდნენ, იკტოვებდნენ თვითმებურად პოზიციებს, აი ის წერს ალექსანდრე ჩხეიძე რომ მოხალისა რეზერვისტები მომიყვანესო აი ამ დანაკლისის შესამსებლად რომ დავინახეო გულში მიწუხტავ ისე მივხვდი რომ ისინი არ იყვნენ აი ამ საქმისთვის და მართლაც მიატოვეს საჭირო დროს ბრძოლის ველი და ამიტომ მიიღო გადაწყვეტილება ესა რა ქვია კვინტაძემ რომ დაეცალა თბილისი იმიტომ რომ თბილისში ბრძოლების გამართვა მოსახლეობის მშვიდობიანი მოსახლეობის დიდ სხვებს გამოიწვევდა და ის ფიქრობდა რომ გაამაგრებდა აი ამ მცხეთის ხაზს დასავლეთიდან მიიღებდა შევსებას რეზერვის თვალსაზრისით და განსაკუთრებით კავალერიის თვალსაზრისით იყო პრობლემები, მაგრამ გიორგი კვინტაძესაც ალბათ ძალიან კარგად მოიხსენებოდა, როდესაც გადაწყვეტილებას ხედავდა, რომ ეს ფსიქოლოგიური თვალსაზრისით უდიდეს დარტყმას მიაყენებდა ქართულ მხარეს და მართლაც ასე მოხდა, უკვე ვეღარ მოხერხდა აი ამ შეჩერება, აი ამ ნაკადის და ბოლოს მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. მარტში, 17 მარტის შეხვედრის შემდეგ ბოლშევიკებთან საქართველოს დემოკრატიულმა მთავრობამ ჩემი აზრით ძალიან ცთარი გადაწყვეტილება მიიღო, როდესაც მან დატოვა საქართველო. თუმცა უდიდესი სამსახური გაუწია და ამის საშიშროებაც უდიდესი სამსახური გაუწია შთამომავლობას და ქართულ ერს იმ თვალსაზრისით, რომ კაპიტულაციას არ მოაწერეს ხელი. აი ბოლშევიკები მოითხოვდნენ კატეგორიულად კაპიტულაციაზე ხელის მოწერას. ანუ ეღიარებინა საქართველოს დემოკრატიულ მთავრობას მომხდარი ფაქტი და დამებებული იყო, შეგვებოდა ბეწ. ეს რომ გაიკეთებდეს იქნებოდა ძალიან ცუდი, იმიტომ რომ სწორედ შემდგომში ეროვნული მოძრაობა თუნდაც 80-იან წლებში სწორედ აი ამას დაეფუძნა ამ იმას რომ ლეგიტიმურად იურიდიული თვალსაზრისით არსებობდა საქართველოს დემოკრატიული მთავრობა და მის სამართალ მემკვიდრებად აღიარა თავი ეროვნულმა მოძრაობამ და ერთ მომენტს აუცილებლად მოგაუსვა ხაზი აი 21 თებერვალს პაპატიეთ კონსტიტუცია მიიღო აი ამ გაგანიო ომის პირობებში საქართველოს დემოკრატიულმა მთავრობამ ესეც უდიდესი ნაბიჯი იყო და ბატონო მალხაზ და რა შეერბით და დაგემშვიდობებით რა შეიცვალა მას შემდეგ და დღეს რა სურათი გაქვს სამწუხაროდ ქალბატონო ნანა მე კი გითხარით ახლა მე არ ვარ პესიმისტი ოპტიმისტი პიროვნება ვარ მაგრამ მეორე მხარე არის რეალისტი უნდა იყო ხო სამწუხაროდ ბევრიც არაფერი არ შეცვლილა ქართველთა აზროვნებაში ჩვენი წინაპრების შთამომავლები ვართ ცნობიერებით გენეტიკით აზროვნებით და სამწუხაროდ იმ შეცდომებს გავდივართ აი რაც 1800 პირველ წელს დაუშვა შეცდომა ქართველმა ერმა დაახლოებით ისეთივე შეცდომა დაუშვა 1921 წელს და იგივე შეცდომა დაუშვა 1991 წელს ჩვენ რა ვართ აი ერთი რასაც ფაქტორს ხაზ უნდა გავუსვათ ეკატერინე მეორე როდესაც თავის მზვერავებს აგზავნიდა ქართლ-კახეთში მე-18 საუკუნეში გადავინაცვლე ახლა მე ისე ასეთ ინსტრუქციას აძლევდა რუს მზვერავებს რომ ქართველებს აქვთ ცხელი ქრისტიანული გულიო და ამიტომ ეს უნდა გამოვიყენოთ და ისე უნდა გავაკეთოთ რომ საქმე იყოს რუსული და ქართველებს ეგონოთ რომ კიდევ მათ საქმეს ვაკეთებთ. ხო, ეს მინდობი, მიამიტებული გვაქვს. რატომ ხავს გონია რომ ჩვენ სტრატეგიული პარტნიორები როგორც მამაშვილს ისე იქნებიან ჩვენ გვერდით. და ესეთი უთვალავი მაგალითები არ არის საკმარისი რა ეს. არ არის სამწუხაროდ. კი ბატონო. ჩვენ უნდა აი ჩემი ოცნება რა არისო, ქართველი კაცი გახდეს მიახლოებით მან ისეთი პრაგმატისტი, როგორც ეს პრაგმატული და ოქროს ასულებით ჩაწერილი დიპლომატიის ისტორიაში არის ლორდი პალმერსტონი ინგლისელი დიპლომატი, რომელმაც თქვა რომ არ არსებობს დიდი ბრიტანეთის მუდმივი მტრები და მუდმივი მეგობრები არსებობს მხოლოდ და მხოლოდ დიდი ბრიტანეთის მუდმივი ინტერესები. ჩვენც ესე უნდა ვიცოდეთ, არსებობს საქართველოს მუდმივი ინტერესები და ამის მიხედვით უნდა გვეხელმძღვანელა. ჩვენ მთავრობამ ამის მაგივრად რაღაც პარტიული პრინციპებით დაიწყო ხელმძღვანელობა და ის ვერ გახდა
მთელი ქართველი ერის მთავრობა. და ამ განაპირობა ის რომ თემმა ქართველებმა ერმა არ იბრძოლა იქ. ვერ მოხერხდა საყოველთაო მობილიზაციის გამოცხადება. აი გიორგი კუნიტაძე ესეთ შეკითხვას სვამდა, ხომ წარე, მაგრამ რიტორიკულ შეკითხვას. პირველ მსოფლიო ომში 1914 წელს რუსეთმა საქართველოსდან 155,000 კაცი გამოიყვანაო. სად იყო 7 წლის შემდეგ ის 155,000 კაცი? რა თქმა უნდა იყო, მაგრამ ამას ხო ჭირდებოდა კარგი ორგანიზება, იდეოლოგიური მომზადება ჭირდებოდა. ამას რომ უნდა ჩაუნერგო გულში მომავალთაობას, პატრიოტიზმის განცდა, სულისკვეთება. ისინი მათ რა გააკეთეს? ეკლესიასთან გააფუჭეს ურთიერთობა და ეკლესიის ქონების დატაცება დაიწყეს. კათოლიკოს პატრიარქი მაშინ ლეონიდე იყო და ლამის შეაჩვენა ლეონიდემ ნოეჟორდანია ძალიან დაძაბული ურთიერთობა ქონდა მთავრობას და სკოლიდან გამოაძევეს ეკლესია, ხო და იგივე გრძელდება დღესაც. აი მე ისტორიკოსი ვარ, 14 წელიწადი სკოლაში ვიმუშავე პედაგოგად. ტირი დაიწყებთ, ხოლმე ნახოთ საქართველოს ისტორიის სახელმძღვანელო. ტირიმის დაიწყებთ. აი მაგალითად მე-17 საუკუნეში მე ვატყობ რომ აღარ დამჭერდა ამ წუთში დავამთავრებ. მე-17 საუკუნის იცით მე-11 კლასის წინში როგორ ასწავლიან. მე-17 საუკუნე როდესაც წმინდა ქეთევან დედოფალმა თავი დასდო. როდესაც თეიმურაზ პირველი და ქართველი ერი თავგამოდებით იბრძოდა სამშობლოს დამოუკიდებლობისათვის. ეს პერიოდი დასათაურებულია ასე საქართველოს შაჰ-აბასის და მისი მემკვიდრეების დროს. ესეთი არის. და ასეთი საოცარი ფრაზა წერია იქ რომ თეიმურაზ პირველმაც კი აღერა დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა ამავებაო. მე-11 კლასში გოგოს და ბიჭს ეუბნები რომ პირველ დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა ამავება ყოფილა და თავისთავად ცხადია ბუნებრივი არის რომ ხვალ და ზედ ესე დიდებზე აზრდილი თაობა ვერ დაიცავს საქართველოს და რა იგივე არ განმეორდა 93 წელს, როდესაც ნაწილი ქართველი ჯარისკაცების აფხაზეთში იბრძოდა და ნაწილი დუბაიში მიდიოდა რაღაც ამ დასასრულებლად ან რაღაც ნივთების შესაძლებლად, ხო? ასე რომ მივაგოთ ხო პატივი იმ ადამიანებს, ვინც თავიანთი სიცოცხლის ფასაც დაიცვა სამშობლო და ჩვენ კი იმ ადამიანებს, ვინც ახლა არსებობს, არ აქვს მნიშვნელობა ასაკობრივ ზღვარს, ყოველთვის ვიტყოთ მოწოდების სიმაღლეზე და საჭიროებისამებრ საჭირო ადგილზე. ბატონო მალხაზ, ძალიან დიდი მადლობა რომ გიყავით ჩვენთან, საინტერესო იყო თქვენი მოსმენა, ბედნიერ დღეს გისურვებთ და დროებით აგემშვიდობებით. გაიხარეთ უღრმესი. ძვირფასო ტელემაყურებლებო, გადაცემის სტუმარი გახდათ ბატონი მალხაზ მურუსიძე, ისტორიის დოქტორი, გელათის